ადამიანი როგორც ორბუნებოვანი არსება. ზოგადად ადამიანში არსებული მეორე და ღრმად ჩამარხული ბუნების შესახებ ძალიან ბევრი ავტორი საუბრობს. თუმცა იშვიათად რომ წიგნში ისეთი აქცენტების და დეტალების დანახვა შეუძლოთ, როგორც ეს არის გამოხატული ტრამალის მგელში. მთავარ პერსონაჟს ჰარი ჰალერს ხშირად თავად ავტორის პროტოტიპად მოიხსენიებენ. სახელის ინიციალებსაც თუ შევხედავთ, ჰარი ჰალერი, ჰერმან ჰესე. მსგავსი დეტალები არავისთვისაა უცხო, მათ შორის არც ჩვენთვის უბრალო მკითხველისთვის, რადგან ავტორებს სჩვევიათ რომანში ავტობიოგრაფიული ნიუანსების ჩადება და რეალურად ძალიან ხშირად მთავარ საყრდენ პერსონაჟებს სწორედ პირადი ცხოვრებისეული ტრაგედიების თუ გამოვლილი ქართეხილების ნიადაგზე აფუძნებენ. შეგვიძლია გავიხსენოთ იგივე მიხაელ ბულგაკოვის პიროვნებაც და მის წიგნში ოსტატი და მარგარიტა გამოხატული პერსონაჟი ოსტატი. რაც შეეხება თავად ჰერმან ჰესეს, რომელსაც არ ქონია მარტივი ცხოვრება, იმდენად რომ მწერალი რამდენჯერმე მივიდა თვითმკვლელობის მცდელობამდე. ტრამალის მგელში სწორედ რომ ჩანს ჰერმან ჰესეს პიროვნებისთვის დამახასიათებელი სახასიათო დეტალები და თუნდაც იგივე ტრამალის მგლის ჰარი ჰალერის დაუოკებელი სურვილი იმისა, რომ სიცოცხლე დაასრულოს თვითმკვლელობით. ადამიანის როგორც ბიოფსიქოსოციალური არსების შინაგანი ბუნება ყოველთვის დიდ და ამოუხსნელ ფენომენს წარმოადგენდა. თითოეულ ჩვენგანში ცხოვრობს ორი წარმოსახვეთი მგელი, თეთრი და შავი, რომელ მათგანს გამოუკვებავთ და რომლის ტყავით ვიცხოვრებთ, ეს ჩვენზეა დამოკიდებული. ჰერმან ჰესე სვამს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს, ვინ ვართ ჩვენ, ადამიანები. ჰარი ჰალერი უწყინარი, მშვიდი და გაწონასწორებული პიროვნებაა, რომელიც სოციუმში ვერ პოულობს ადგილს, რომელსაც მოერგება და საკუთარს დაარქმევს. ცხოვრობს უბრალო და მარტივი ცხოვრებით. უпростоრედ ჩვენ ვხედავთ, რომ ის ცხოვრობს უბრალო და მარტივი ცხოვრებით. არც ჰალერმა, კაცმა და არც ტრამალის მგელმა არ უნდა დაუშვან სხვისი ჩარევა, რათა მიღწეულ იქნას ოსტატობა და სრულყოფილება. ჰალერი ერთდროულად ადამიანიცაა და მგელიც. თუმცა არ ემთხვევა არც ერთ მათგანს და არც ორივეს. ის ინტელექტუალური იდეალისტი, სკეპტიკოსი და ნიჰილისტია, რომელიც ქედმაღლურად ეკიდება ადამიანთა მოდგმას, ანუ მასზე მაღლა დგას, როგორც თვითონ აღიარებს. ნაწარმოებში თხრობა პირველი პირის ფორმით წარიმართება და ირჩევს შეშლილების გზას. ტრამალის მგელი საზოგადოებისგან განსხვავებულად აზროვნებს, სხვა თვალით უყურებს ცხოვრებას. ადამიანები ისე, რომ არავითარი სურვილი არ აქვთ, თავს აიძულებენ იარონ სტუმრად, იმუსაიფონ, დაწესებულ დროს სამუშაოზე გამოცხადდნენ და ყოველივეს ძალისძალად, ანგარიშ მიუცემლად, უხალისოდ ჩადიან. არადა ამას მანქანაც მშვენივრად გაართმევს თავს, თუმცა ისიც დასაშვებია, რომ თითი არავინ გაანწრიოს. მთელი ეს უთავბოლო ორმტრიალი ხელს უშლის ადამიანებს ჩემსავით კრიტიკული თვალით შეხედონ საკუთარ ცხოვრებას, იგრძნონ მისი უაზრობა და წვრილმანობა, დაინახონ თავიანთი ყოფის ამაზრზენი, კბილებ დაკრეჭილი, ორჭოფული, უიმედო, კაეშანი და სიმძარე. ჰარი ჰალერი უპირისპირდება კიდევ ერთ მძიმე და ყურადსაღებ პრობლემას. ეს არის ადამიანის წარმოდგენა სამყაროზე, სამართლიანობაზე, ომზე, მშვიდობაზე, სიყვარულზე და ცხოვრების არსზე. ადამიანის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრაგედია ის არის, რომ ჩვენი წარმოდგენების ზემოთ ჩამოთვლილ საკითხებზე ხშირად იმედგაცრუების საგნად იქცევა და ვერ ვერგებით სამყაროს ისე, როგორც ჩვენ ეს წარმოგიდგენია. ვისახავთ დიად მიზნებს, იდეებს, მოტივებს და საბოლოოდ ხვდებით, რომ ჩვენ ცხოვრობთ სოციუმში, სადაც ადამიანობა ეს ძალიან შორი და დავიწყებული მოგონებაა. როგორ აღიქვამს ჰერმან ჰესე და შესაბამისად ჰარი ჰალერი თავისუფლებას. თავისუფლება ამ ცნების უამრავი ინტერპრეტაცია და განმარტება ვიცით. ყველა სხვადასხვანაირად და თავისებურად ცდილობს ამ სიტყვას განმარტება მოუძებნოს და უშუალო დეფინიცია მისცეს. როგორ უნდა გვესმოდეს თავისუფლება წიგნის პერსონაჟების მიხედვით? ვინ არის თავისუფალი? ჭეშმარიტ თავისუფლებას არც ერთი ჩვენგანი არ ფლობს და უფრო მეტიც, მისი ამ სამყაროში მოპოვება შეუძლებელია, რადგან თითოეული ჩვენგანი აღჭურვილია ვალდებულებებით, მოვალეობებით და პასუხისმგებლობებით. შესაბამისად, ჩვენი თითოეული არჩევანი თუ გადაწყვეტილება თავისებურად გამომდინარეობს ათასობით, 10,000-ობით და 100,000-ობით ადამიანის ნააზრევიდან, შეხედულებებიდან თუ არჩევანიდან. ამიტომ მსჯელობა იმაზე, რომ ადამიანს ჭეშმარიტი თავისუფლების მოპოვება შეუძლია, ამ სამყაროში იმთავითვე აზრს მოკლებულია. ერთადერთი, ვინც ყველანაირი შეფარდებისაგან თავისუფალია, ეს არის ღმერთი. ტრამალის მგელი, როგორც ამას ჰარი ჰალერი საკუთარ თავს უწოდებს, თავისუფლდება ყველასა და ყველაფრისგან, ურთიერთობებისგან, მოვალეობებისგან და ადამიანებისგან. მკითხველი ხედავს, რომ იგი თითქოს უახლოვდება თავისუფლებას.
თავისუფლებას მისი ფუნდამენტალური მნიშვნელობით. დიახ, ჰარი ხდება თავისუფალი, მაგრამ საკითხავია, რა არის ამის ფასი? რა საფასურის გადახდა უწევს თავისუფლებისთვის ტრამალის მგელს? ჰარი რჩება აბსოლუტურად მარტო საკუთარ თავთან, ურთიერთობების გარეშე, საყვარელი ადამიანების გარეშე. თავისუფლების ფასი ამჯერად იმაზე დიდი აღმოჩნდა, ვიდრე ალბათ ჩვენ წარმოგვედგინა. მთავარი ამოცანა, რომელიც მთავარმა გმირმა უნდა ამოხსნას, ეს არის, რომ მოახდინოს ორი პიროვნების შინაგანი შერწყმა, გააერთიანოს ტრამალის მგელი, ანუ შავი მგელი და ჰარი ჰალერი, ანუ თეთრი მგელი. ამის მისაღწევად პერსონაჟი გადის ძალიან დიდ და კომპლექსურ გზას. ხვდება პიროვნებებს, რომლებიც ერთგვარად კონკრეტული მიზნებისკენ მიმართავენ ჰალერის ქმედებებს, თუმცა ჰარიმ საბოლოოდ მარტომ უნდა შეძლოს და დათქმულ მიზნამდე მივიდეს. ბოლოს ჰარი მაგიურ თეატრში მოხვდება, სადაც საკუთარი თავის მართვას სწავლობს, უფრო სწორად ტრამალის მგელი და ჰარი ერთდება. სწორედ ამიტომ ნაკლებად სავარაუდოა დასასრულში ჰარის მიერ თვითმკვლელობის განხორციელება. საკუთარი განცდების მართვა და თავის მართვა შესაძლებელია, თუკი ადამიანი იპოვის ამის ძალას, ან ვინმე აღმოჩნდება, ვინც მის გვერდით დადგება. დაეხმარება და აპოვნინებს. ჰერმან ჰესე და შესაბამისად ჰარი ჰალერი არ ჩერდება ტრამალის მგლის არსებაში არსებულ დუალისტურ გაორებულობაზე და ამტკიცებს, რომ ამ ორ უკიდურესობას შორის უამრავი მრავალფეროვანი, შუალედური, გარდამავალი საფეხური არსებობს. ის არ არის არც მხოლოდ კულტურული ინტელიგენტი და არც მხოლოდ მტაცებელი მხეცი თუ ცხოველი, არც მხოლოდ მგელი და არც მხოლოდ კრავი. ჰარი ჰალერი ერთდროულად არის ქალიც და მამაკაციც, ჰერმანიც და პაბლოც, გარყვნილიც და წმინდაც, მოსამართლეც და მკვლელიც, სერიოზული მოაზროვნეც, მოთამაშეც და მოცეკვავეც. ჰერმან ჰესეს გმირები კონფლიქტში არიან გარემომცველ სამყაროსთან, გაურბიან საზოგადოებას და საკუთარი თავის ძიებაში არიან. ტრამალის მგლის მთავარ მოქმედ პირს, ჰარი ჰალერს, გული აუცრუვდა ადამიანთა კულტურულ და ცივილიზებულ სამყაროზე. მისი აზრით კაცობრიობა თავის მოტყუებითაა დაკავებული. ადამიანები ნიღბებს ატარებენ და თავის ნამდვილ სახეებს არასდროს აჩენენ. ისინი სხვას ფიქრობენ და სულ სხვას ლაპარაკობენ. ჰარი ჰალერს კი არ შეუძლია თვალთმაქცობა. ის გულწრფელი და გულახდილია. ის იმას ლაპარაკობს, რასაც ფიქრობს, რის გამოც ადამიანებთან კონფლიქტი მოსდის და ხალხმრავალ საზოგადოებაში თავს უხერხულად გრძნობს. ის თავისებური, ბავშვური გულუბრყვილობით და უშუალობით გამოირჩევა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის წიგნი, რომელიც ამაოების ძალიან დიდ სპექტაკლს თავაზობს, სადაც მთავარი მოქმედი გმირები მუდმივად ეძებენ და ეძებენ. ცდილობენ შეცნობას და ისევ შეცნობას. წიგნი პირდაპირ თუ ირიბად ამბობს, რომ საკუთარ თავთან ბრძოლა და საკუთარი თავის აღმოჩენა, ასევე ჩამოყალიბება, ეს ჩვენი თითოეული ჩვენგანის ინდივიდუალური გზაა. რამდენ ჰარი ჰალერსაც ვხედავთ გარშემო, იმდენი ტრამალის მგელი იმალება მათ უკან. არავინ იცის, როდის დადგება მათი გამოღწევის და მოქმედების დრო. შეძლებს ყველა ჰარი ჰალერი იდეალური წონასწორობის შენარჩუნებას. ეს ალბათ ერთ-ერთ მთავარ კითხვად რჩება.